გამარჯობათ, მოგესალმებით ძვირფასებო. თქვენი დიდი თხოვნით მე დღეს გადავწყვიტე მომამზადო გოზინაყი ჩვენი რეცეპტით და გაგიზიაროთ თქვენ. ვინაიდან გუშინმე ესპანურ ენაზე ჩავწერე ჩემ კათოლიკე მეგობრებისათვის, ინდრგულში და დღეს არის კათოლიკური შაობა, როცა ყველა ქართველ და არაქართველ კათოლიკეს ვისაც ესმის ქართული ენა, მოკლედ ესე ვთქვათ, და იმისათვის რომ ჩვენ გავაკეთოთ ჩვენი გოზინაყი, თქვენ უნდა მოიმაროთ ეხლავე კალმისპარი, ხავალდი, დანარჩენი ინგრედიენტებს გეთქვით. მოდით. ოკეი, მადლობა დიდი. მოდით მეგობრებო, გავიაროთ ეხლა ჩვენ რა გჭირდება იმისათვის რომ მოამზადოთ ჩვენი გოზინაყი. გაშლილი მაღალი ქვაბი ან ტაფა. ოკეი. ორი დაფა 25-30-ზე. ერთი ჯამი ცივი წყლით. საბრტყელებელი, ამ შემთხვევაში მე სილიკონის მაქვს. 1 კილო დაჭრილი ნიგოზი უკვე მომზადებული უმად. ჩემს რეცეპტში არის წაბლის თაფლი და მაისის თაფლი. წაბლის თაფლი იქნება 1 ნათალი 200 გრამიანი ჭიქა. მაისის თაფლი, ანუ ყვავილის თაფლი იქნება 1/2 ჭიქა ასევე ნათალი. და აქედან გამომდინარე ვიხმარ 5 კოვს შაქარს. ოკეი, ჩავიწერეთ და ახლა მაშინ მივყვეთ რეცეპტს. ოკეი, მომზადე კამერა. ესე იგი, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ავიღოთ ქვაბი. ავიღოთ ამ შემთხვევაში თაფლი თეთრი პირველ რიგში. გადმოვიტანოთ ჩვენს ქვაბში. ასევე წაბლის თაფს გადავურებთ. მე მიყვარს უფრო მწარე გემოები, უფრო ხასიათიანი გემოები, ამიტომ ალბათ უფრო მამაკაცური რო არის. აქედან გამომდინარე ეს ხასიათიანი წაბლის გემო ნამცხვარშიც, ტკბილელშიც და ასე შემდეგ. ამასობაში ჩვენი თაფლი უკვე დნება და იწყებს კარამელიზაციას და მე ვიხმარ 5 კოვს აი ესე გავფანტავ ზემოდან შაქარს. 3 4 და 5. ოკეი. ამისათვის დაგჭირდება ხის კოვზი ბრტყელი. ხის კოვზი ბრტყელი მქონდა სადღაც. გოგოები ახლა უცებ მომირბეინებენ. მე სანამ ვიმუშავებ მაგის პრობლემური კოზით, ამას მოურევ და დაახლოებით ვადუღებ 3 წუთს დაბალ ცეცხლზე. გამოვთავ, დავაცდი გაგრილებას დაახლოებით 15-20 წუთს და დავატრიალებ ისევ მეორე დუღილზე. ესე იგი, ჩემო ძვირფასებო, დაიწყო პროცესი კარამელიზაციის, აი ესეთი უკვე ყავისფერი ხასიათიანი ტონი აქვს ჩვენს კარამელიზირებულ თაფლს. ამისი დიდხანს ხაშვა არ არის სასარგებლო, არც საინტერესო, იმიტომ რომ იწვება მისი გემონური თვისება, იკარგება ხასიათი თაფლის და დამწვარი караკი თლათ, დამწვარი ბოდიში და შაქარი თლათ საინტერესო არ არის ძამთელობისთვის. ეხლა მე ამას გადმოვდგავ და გავაგრილებ 10-15 წუთი, გარეთ შეგიძლიათ პანჯარაში გადგათ, უფრო სწრაფად გაგრილდება. ესე იგი, დაგიბრუნდი ძვირფასო მეგობრებო, ჩემი გოზინაყის რეცეპტის თაფლი უკვე ორჯერ ადუღ და ორჯერ გავაგრილე. აი ესეთი ქარვისფერი, მუქი ქარვისფერი ფერი აქვს. დავიცდი ახლა კიდევ დუღილს. დაახლოებით 2-3 წუთს ვაცლი დუღილს კიდე. ძალიან გთხოვთ ყურადღებით მიყვეთ ამ step by steps, ანუ ამ
nabijeps, rata, meri argamogivide, cudi gozinagida, aratkvat bagdom recepti argvastavla soret. Cinestar sanam velodebi taplis tughils, mi maqs es ori dapa, kidev etkhel gavameorep, es ari daakhlovit 30 45-ze. Ეს არის ზუსტად 9 კილო გოზინაყის ზომა კაისისკეზე. Ჯამით წყალს მე ამ ჩემ ხის დაფას დავასველებ, რათა აიღოს საკმარისი ტენიანობა და არ მიეწებოს ასე ვთქვათ გოზინაყი კარამელი ამ ხის დაფას. დავასველებ კარგად და თან დაველოდები პროცესს, როდის დაიწყებს აი ესეთ ლამას უკვე ჩუხჩუხს დუღილს ჩემი თაფლი. კარამელიზირებული თაფლი. Ტერმინოლოგიით უნდა ვილაპარაკოთ, ორი კოლეგები გამომიხტებიან და იტყვიან რა სოფლელივით ლაპარაკობთ. აი ესე უკვე დუღს. ხედავთ ხომ? ოკეი. და უკვე აქ გვაქვს 10 ჭიქა, იგივე ნათალი ჭიქა, ვისაც სასწორი არა გაქვს. აი ესეთი ჭიქა 10 კარგად სავსე გამოდის ზუსტად 1 კილო შაქა 1 კილო ნიგოსი. აი ახლა მიაციოთ ყურადღება ჩვენი აი ესეთი დიდი ბურთულებით დუღს უკვე ჩვენი კარამელიზირებული თაფლი და ამ ნიგოს გაუშვებ პირდაპირ 3-4-ში. Ce mi-a gogoi, crosune, vei naki? Naki, na lamaze, viarie. Moklet, mego brebo, mech lamas kargat, mourev, tahloibit, hutcuc. Asero, mego brebo, meure mouri kargat, mech lauk ide patarasaidulos, gagim held, akme mach didicet, skenekla rata. Imitovrom, mohta, termuli șoki, didirao denobis, civinigozi, mohta karamel, șamitom, akitan gamum dinare. Მე დიდოთ ცეცხლზე გადაურიე და ეხლა ავანთე პატარა გასქურას, დავაყენებ მინიმუმზე და გადმოვიტან აქეთ. ოკეი? და მოურევ დაახლოებით 10, 12, შეიძლება 15 წუთი. ყველაფერი გააჩნია, აი უკვე როცა დამწვარ შაქრის სუნს იგრძნობთ, მაგ დროს უკვე უნდა დაიწყოთ გადმოღება. იქამდე უნდა ურიოთ ყოველ 1 წუთში. Არის კიდე ესეთი შემთხვევები, ხშირად გინახავთ მუქი ფერის გოზინაყი და ღია ფერის გოზინაყი. Რა თქმა უნდა, ნიგოს თავის დიდი მნიშვნელობაა და დიდ როლს თამაშობს გოზინაყში. Თუ ქართული ნიგოზია და თეთრი ფერის არის, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო გემრიელი გოზინაყი გამოგივა. Თუ ეს უკრაინული არის და თეთრი არის, არც ის იქნება ცუდი, მაგრამ არ იქნება ისეთი გემრიელი, იმიტომ რომ არ არის ჩვენი ლოკალური ნაციონალური პროდუქტი. Აი მინდა მიაქციოთ ყურადღებას ძირში უკვე, აი ეგ ძირში უკვე ეს კარამელი, თაფლის კარამელი მუქდება, ამიტომ სულ უნდა ვურიოთ, აი რო შეხედავთ, ახლა ნახეთ როგორი მუქდება. Თუ თქვენ გიყვართ უფრო შემწვარი, ასე ვთქვათ, გოზინაყი, უფრო მუქი ფერის, ცოტა უფრო დიდხანს მომზადებთ ტაფაში. Ასე რომ მეგობრებო, ზოგ ადამიანს უყვარს მოხალული ნიგვზით გაკეთება გოზინაყის. Სინამდვილეში მოხალვა არ არის საჭირო, იმიტომ რომ სულ სხვა გემოზე წაიყვანს. თქვენ თუ გიყვართ მოხალული ეფექტი, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ძალიან დაბალ ცეცხლზე უნდა მოამზადოთ და პარალელურად, როცა მიმდინარეობს თაფლის კარამელიზაცია, ასევე ერთდროულად იხალება ნიგოზი უკვე იმ თქვენ ტაფაში და ქვაბში. Ai ესეთი ქვაბი არის სასურველი რომ გქონდეთ, რა თქმა უნდა ჯობია უჟანგავით. Ну, თუ არა გაქვთ, მაშინ შეიძლება მოხდეს ჩუგუნის, ანუ თუნგის, თუჯის ბოდიშით ქვაბში, რომელსაც გაშლილი პირი აქვს. ჩვენი დაფაც უკვე მომზადებული არის, აი ხედავთ როგორ გაიჟღინთა და ფერი შეიცვალა. იმიტომ რომ წინასწარ მაგ დაფა დასველებული, რათა ტენიანობა აიღოს და ის ცხელი კონტაქტი შოკი რომ მოხდება, არ მოაშროს ჩვენი დაფა და არ მიეწებოს ჩვენი გოზინაყი დაფას. ძირფასო მეგობრებო, დაახლოებით გასული არის უკვე 12 წუთი. მე შემიძლია კიდე დავაცადო ჩემს გოზინაყს კარამელიზირება და მოხალვა, მაგრამ ჩემის აზრით, აი როცა არის ესეთი მუქი ქარვისფერი, ბევრად უფრო ლამაზი არის და გემრიელი არის.
ასე რომ გავყვეთ ნაბიჯებ. Ჩვენ გვაქვს ეს 1 კილო ნიგოზი, რომელიც უნდა თანაბრად გავყოთ დაფაზე. Ეხლა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ უნდა ავიღოთ დავისველოთ ხელები ჩვენ ჯამში, ოდნავ გავშალოთ და სადღაც წუთ ნახევარი, ორი წუთი ვაცალოთ, რომ ოდნავ გაგრილდეს ჩვენი კარამელი, რათა დაეწყოს ებოვნების პროცესი. Ყოველთვის ვისველებ სივწყალში ხელს, რა თქმა უნდა წინასაც ხელი უნდა ქონდეს დაბანილი. Ar გესწავლება დიასახლისებო, მაგრამ მაინც ხო იცით ეს მაგს არ ძინავს. Ესე ყოფტად გავშლით ჩვენს ნიგოზს. Უკვე ამ შემთხვევაში ნიგოზი აღარ არის, გოზინაყი არის. Ამას გადავასვენებ ერთი წამი თაკე და გავყვები უკვე შემდეგ ნაბიჯს. Ai set nebismier saptele de savere, ca și cum și vire pe silicon, am asistit ca și sa strago. Ok? Da, ai set saptele de os, am asistit da vasuele cargat, da, ai ese, da vech marebi, am da pa zemi cu asimitoro, mere ar ceva narce nebita, gozinaki araris asepcat ușno. Ovel tu ești vechi mare bita dicave, paiem cu treps, gareps, care, care cu treps, rata, ipos, compacturi, lamazi. Aiem și cova și roța ceva tu propiri, achedan, aie se gașlit, nimic, irande, da, ovel tu ești da ihmare, an hels, civitmit, filati ca uite oar dai tot felebi. Ok? Hai iese. Gadap feleb zedapit. Na, am dros. O vă tu se dica ai temperatura argare. Și ghidzile, prida pe gaita not. Cucea și te hutmeti, o ți uti, da, sunet, să n-am dat ce. Și camera? Მეგობრებო, ჩვენ უკვე ფინალში გავდივართ, ანუ მე გავდივარ ფინალში. Მე ეს ყველაფერი სწრაფად გამომდის, გამოსილები და გამომდინარე და იმედია რომ ვიმედოვნებ რომ თქვენ სწრაფად გააკეთებთ სახში. გემრიელად, ყურადღება მიაქციეთ კიდე ერთ დეტალს, რომ მე ყოველთვის ამას პრესავ. Ანუ ეს ვაკომპაქტურებ ამ ნიგოს, რათა უფრო ჭიდროდ ჩაჯდეს ფორმაში. Გავიმეორებ ჩვენ რეცეპტს. 10 ნათალი ჭიქა დაჭრილი ნიგოზი, წაბლის თაფლი 1 სავსე, ნახევარი ჭიქა მაისის თაფლი, ანუ თეთრი თაფლი, თის თაფლი ნებისმიერი, 5 კოვზი შაქარი, საფრთხელებელი, 2 დათა, ჯამი წყალი. Დანარჩენი სიყვარული და გემო. გილოცავთ მრავალ ახალ წელს და ეს არის გილოცავთ შობას. Da, ce am tălat mi-a părut. Ți-i dimagloba? Mă mă o să-i